მეზობლები ხო ხო იცი შე მინა რომ სხვა დაჭერ მინა არ არის. გეიგო ახლა მაგრამ გამიგე? რომ მე ვიყავი წევრი. ვისი წევრი? ოცნების წევრი. ეს ადამიანი ვინ არის? ეს ადამიანი არის პოლიციის თანამშრომელი, უნისის ვექტორ გამომძიებელი ჭყვიშის. და სახელი გვარი შეგიძლიათ მითხრათ? კი ბანო, მაგრამ ეტყვით, ხოთარველთაც. და რა გითხრათ ამ ადამიანმა? მუქარა ჩავწვლი მე ახლა მაგას, აბა რა სიზო. სიტყვა შეგიძლიათ მითხრათ ამ ხრათ. წერ ადამიანებს. ანუ აღწერას ვატარებ, ხო? კი. და რაში მჭირდება ეს აღწერა? ვინც არის ოცნების წევრიო, ყველა უნდა იყოს აღწერაზე. აღწერის შემდეგ რა მოხდება? უნდა შევამოწმოთ ნარკოტიკული საშუალებებზე. მთხარ მე რამეს მეტყვი შენ წამიყვან არკოლოგიაში და რა მომواردება მეთქი მე მაგი ნარკოტიკული საშუალებები მეთქი მე გიჩივლებ მეთქი აზე მიჩივლებოდა აზე გიჩივლებ მთხარ და მე მაგ ჩემი საქმე ვაკეთებ ჩემს საქმეს სოფლის მეურნეობას ვეწევი მე ჯერჯერობით სასამართლოს უწება უნდა მიუტანო ადამიანს რო აკავებ მეთქი მოსამართლედან და დადგენილი და შენ არც სასამართლოს იარა გაქვს არაფრის იარა გაქვს მეთქი საბუთი მოდიხარ და პირდაპირ უხეშად ჩემ ავტორიტეტს ლახავთ. ასე ვუყარ ვერ და კონდეს. ის უნდა დაიწყოს ეს შემოწმება. მაგი არ ვიცი. მაგი არ ვიცი. ხოლ ქართული ოცნების წევრი ხანდამჭერები და წაიყვანო ნარკოლოგიურ შემოწმებას. ხო, ასეო. მითხრა ზუსტად. ასე მითხრა მე. არის ადგილი ამჟამად რომ და თუ შეიძლება კამერას ხარ და ასე. ფოტოგრაფია დაგიშოს. ახლა სამსახურში ამჟამად არა ეს ბატონაც არის სახში? არა, ის წეიყვანელი ნიდარი. ამხანაგები ყო მოსული და წეიყვანელს არა. სადარი ბატონაც არის ამჟამად? არ ვიცი სადაა? სახში, სახ. არაფერი გასაუბრება გვინდა და ინტერეს აღება და ამიტომ მოვედი. არა, სახში იგერმა წეიყვანა ამხანაგები. ტელეფონს ნომერი შეგიძლია ჩავაწერო და ურეკავ და შევთანხმდებით მე ინტერნეტს და მოხო შეგიძლია ჩავაწერო არ მოხდება და ხალხი თან ტელევიზიას ნამდვილად ვერ მიცემ ამ წუთში მე მის ტელეფონის ნომერს ჩვენ ტელევიზიას რას ნიშნავს ხო ბატონო მე რას ნიშნავს ხო ტელევიზიას არ მიცემ რა საღამომდე დაბრუნდება ბატონი თორე არ ვიცი არა რა ვიცი რა დასულ ნუ ახლა რა ვიცი ხო გადავიდა სააცე და რა ვიცი ბატონო თორე ბრძანდები თუ კაცრავად ბრძანდები მე ვარ საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრა ჟურნალისტი ბატონო თორე რამდენიმე რა თქვა?